Borgom je šemok pojde biti, da se smo ne bili sahli. Aleksandra Čevida, Artas Hlas, Otmozda Orcels, Esiko, Sakar Tveluzda, Sakar Širomus Fondis, Taos Nobida, Mati Dapinan Sebit. Ansirom, Arcel Timaneti, Sakar Tveluzak, Ardahal Džuda. To je čveni sahli. Ну, чамотвало так. Сулхан Синцадзе, Горгий Цабадзе, Шота Милорава, Сулхан Насидзе, Бизина Квернадзе, Шостава, Гия Ханчеви, да схеби, да схеби. Так, и свенебден, но мушов. Мудзидзе син мусикоси Виана Исакадзе, отхитвис мандзе, а тебе так, сайта шоусу фестивале, чамокавда. Соплю, схвада, соплют хебед, нам цинвале мусикосебе, цинвале. სამეცნიერო ფესტივალები იყო თეორეტიკოსების, ფოლკლორის ფესტივალები და აი ამ წლების მანძილზე სანამ ამას აგვარჩევდნენ დუღდა ასე ვთქვა ჩემოქმედებითი სახლი. მე და მუსფონდის მაშინდელი დირექტორი ბარან ბარამიძე ცდილობდით რომ გიორგი არველაძესა მაშინდელი ეკონომიკის მინისტრო გვინდოდა მიღება და წელიწა ნახევარ და თხოვდით რომ მიგვეღო. Მივიღეთ მას და ეს არ გააკეთა მან, იმიტომ იცოდა რომ ჩვენ საბუთები ქონდა, რომ ეს სახლი ნამდვილად ჩვენ გვეკუთვნის. ჩვენ ვალი ქონდა სახელმწიფოს და ეს ვალი დავფარეთ ჩვენი პარტნიორის მიერ. დავფარეთ ვალი და მე ვთხოვით რომ ეხლა მაინც გავგვატარებთ ვეში, არ გავგვატარებს. იმიტომ რომ ასეთი ზრახვა ქონდა თუ ეს სახლი სულიად უსაფუძვლოდ, უკანონოდ ეკონომიკის სამინისტრომ დაემტკიცა მაშინდელი ინდუსტრიის აველაძის საშუალებით. ჩვენ ბოლნიობშიც მოვაწყვეთ აქცია. თბილისში ეკონომიკის სამინისტროს ორჯერ მოვაწყვეთ აქცია, მაგრამ რას მივწერეთ პრეზიდენტს ხელმოწერებით ყველაფერთ, მაგრამ ყველაფერ ვერ გავაწყვეთ. გადაიფორმა ეკონომიკის სამინისტრომ, სამჯერ იყო აუქციონზე და სახლი ვერ გაყიდეს, დგას პოლიცია, და იცავს კომპოზიტორებისაგან, ვა შევიდნენ კომპოზიტორები თავის კონტურ სახლში. ნუ მიიღებთ გამოდის. ჩვენი წესდებით და იმ დოკუმენტებზე დაყნობით, რაც ჩვენთან არის, ეს არის სრული მფლობელობა კომპოზიტორთა კავშირის და მისი შეპესე მუსიკალური ფონდის. Da ik აღნიშნულია აბსოლუტურად სწორედ, რომ ეს კომპოზიტორთა კავშირი და შეპესე მუსიკალური ფონდი არის კეთილსინდისერი მფლობელი ამის. Მაგრამ მოხდა ძალადობრივი ფაქტი, ბორჯომის საჯარო რეესტრმა არ გაგვიტარა. Უკვე პირდაპირ აცხადებდნენ, რომ ჩვენ ამ სახლს გვართმევდნენ. ჩვენ პასპორტს, სადაც ისიც კი არ წაშალეს, რომ ეს არის კომპოზიტორ კავშირის შემოქმედებითი სახლი, პირდაპირ დააწერეს სახელმწიფო მფლობელობა. ეს არის პირდაპირ კრიმინალი.